განცხადებით კვლევამ ადეკვატურად ასახა ქვეყანაში არსებული ვითარება და მთავრობის წინაშე მდგარი მთავარი გამოწვევები. საქართველოს მოსახლეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნა, ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება და დასაქმება. მიგვაჩნია, რომ დასკვნები, რომელიც გამოქვეყნდა, საკმაოდ მართებულია და ჩვენ ვაპირებთ ვითანამშრომლოთ ამ კუთხით. კრიმინალი თუ უბედური შემთხვევა სენაკში აგრარული ბაზარი თითქმის მთლიანად დაიწვა, ზარალის ზუსტი ოდენობა უცნობია, თუმცა ბაზრის შიდა პერიმეტრი და 250-მდე მოვაჭრის საქონელი მთლიანად განადგურდა. ხანძარი იმდენად ძლიერი იყო, რომ ცეცხლის მეზობელ შენობებზე გადასვლის საფრთხე არსებობდა. ცეცხლის ლიკვიდაციაში რეგიონის თითქმის ყველა სახანძრო ბრიგადა ჩაერთო. მოვაჭრეები შემთხვევითობას გამორიცხავენ და სასწრაფო გამოძიებას მოითხოვენ, ისინი ამ წუთებში სენაკის ბაზართან არიან შეკრებილი. სენაკის ბაზარში ცეცხლის ჩაქრობა რამდენიმე საათის განმავლობაში ვერ მოხერხდა. ხანძრის ლოკალიზება სამეგრელო ზემო სვანეთის ყველა მუნიციპალიტეტიდან, ასევე სამტრედიიდან მობილიზებული სამაშველო ბრიგადები ცდილობდნენ. ადგილზე იმყოფებოდნენ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლებიც. მთლიანად დაიწვა ბაზრის შიდა პერიმეტრი და იქ მდებარე მაღაზიები. სულ 3000 კვადრატულ მეტრამდე ტერიტორია. რომ მოვედით უკვე მთლიანად ბაზრის ტერიტორიაზე ხანძარი უკვე მოდებული იყო. შეუძლებელი იყო რამის გადარჩენა, ჩვენ მხოლოდ ის მოახერხეთ, რომ ეს ხალხი როგორმე მოგვეცილებინა, იცით, ახლა ყველას ჭირდება თავისი სამრეწველო საქონლის გადარჩენა, ამიტომ ყველას ცდილობდა გადარჩენას, მაგრამ ის მოახერხეთ, რომ გამოგვეყვანა ეს ხალხი და აგვეცილებინა თავიდან უბედური შემთხვევა. განადგურებულია 250-მდე მოვაჭრის საქონელი, ამ დრომდე უცნობია ცეცხლის გამომწვევი მიზეზები. იქ დასაქმებული ადამიანები აცხადებენ, რომ ბაზარი სახანძრო დაცვით არ იყო უზრუნველყოფილი. მოვაჭრეები ხანძრის განგებ გაჩენის ვერსიაზე საუბრობენ. ჩვენ ამოწყვეტილები ვართ, ამოწყვეტილები ვართ. არ ვიცი, წაუკიდეს ბაზარს. წაუკიდა, სადაა დირექტორი, სადაა თანამშრომლები? ვიცი, წამდა ბაზარს სადაა? ჩვენ ყველა ბანკის მალები თუ დგავართ. ჩვენ ამოწყვეტილ დღეში გვეწყემოდა სასკოლო ბაზარი, ეს გაგვიკეთეს. წაეკიდება და წაუკიდეს ბაზარს. ყველაფერი დამეწვა რა გქონდა? რა უნდა გითხრა? ლითვაჩინო ბანკები და ლითვაჩინო საჭმელი ბანკები. პატრონი არ ხავდა, ჭიშკარი არ ეკიდა, არაფერი არ ქონდა და არ გვაჩერებდნენ. ყვალობდი, დამწვარი ვარ, დამწვარი. რა უყვარდეთ ბანკის მალები? გუშინ მოვიდა რომ 500 ლარი სავარი. სოხუმში დამეწვა ორი სახლი, ახას იდებდა. სენაკის გამგებლის გოჩად გებუაძის ვერსიით, ხანძრის გამომწვევი ერთ-ერთი მიზეზი შესაძლოა მოძველებული ელექტროგაყვანილობა გამხდარიყო. თუმცა მისი თქმით ეს გამოძიება უნდა დაადგინოს. ზარალი დიდია, მაგრამ მისი ზუსტი ოდენობა უცნობი. შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც ამ საკითხს სწავლობს. არაფერი მაგ სხვა წყარო არ იყო ცეცხლის გასარჩენი, ალბათ მოძველებულმა ელექტროგაყვანილობა, მაგრამ ალბათ დაიწყება გამოძიება და გამოძიება დაადგენს მიზეს. როგორც ბაზრობა იყო, ისევე იყო სასაწყობო მეურნეობა და ყველაფერს აკინახავდა. ანუ აქი და გამომდინარე, ალბათ ზარალი ძალიან დიდია და ადამიანების რეაქციასაც ეტყობა ხალხი ოდრეში. ჩაერთვა სათანადო სამსახურები, გამოძიებას დაიწყება ამაში, დადგინდება ზარალით შეძლებს და გვარად იქ როგორც ვაკლებ ბევრს აქ საბუთები, ზოგს არა აქ საბუთები, მაგრამ მაქსიმალურად შეიძლებაან რომ ამ ადამიანების ზარალი დადგინდეს. სენაკის ბაზარში ხანძარი გუშინ დაახლოებით 21 საათზე გაჩნდა. თვითმხილველების თქმით, რამდენიმე კერის არსებობის გამო საშიშროება იყო. ცეცხლი გვერდზე მდებარე სასტუმროს, აფთიაქსა და საცხოვრებელ სახლებსაც მოსდებოდა, თუმცა მისი ლოკალიზება მოხერხდა. საქალაქო ტრანსპორტის მძღოლები გაიფიცნენ ქუთაისში, ისინი მგზავრობის ღირებულების გაზრდას 10 თეთრით მოითხოვენ. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ არსებული ტარიფი 30 თეთრი არ არის საკმარისი ტრანსპორტის შეკეთებისა და საწვავის ხარჯებისთვის. ქალაქის მერიაში კი აცხადებენ, რომ გაფიცულ მძღოლებს მუნიციპალიტეტისთვის კონკრეტული მოთხოვნებით არ მიუმართავს, შესაბამისად საპროტესტო აქციაზე კომენტარს არ აკეთებენ. ქუთაისში საქალაქო ტრანსპორტის ოპერირებას ტენდერში გამარჯვებული რამდენიმე კერძო კომპანია უზრუნველყოფს, რომელთაც ხელშეკრულებით გათვალისწინებული და ეწურებათ ქალაქის მერია კი ახალი ტენდერის გამოცხადებისთვის ემზადება. ჩვენ ხელფასზე რამე არ აგვაქვს, ჩვენ გვაქვს ხარჯები, რომ ჩვენ უნდა ჩავასხათ საწვავი, ჩვენ უნდა მიხედოთ ავტობუსს და შემოსული თანხიდან უნდა შევინახოთ ავტობუსის და მე თუ რამე დარჩება, მე ოჯახები ვარ ჩვენ ყველა საკ და ოჯახს უნდა შევინახოთ, მაგრამ იმ ხელა განსხვავება არის შემოსული თანხასა და ანუ ავტობუსის მომსახურებას ხარჯებში, იმ ხელა სხვაობა უკვე ხო, უკვე სახის აღებაზე ლაბარგზე მეტია, უკვე იმასაც ვერ ვისტუმრებთ, რომ
უბრალოდ ავტობუსი შევინახოთ. ეს არ არის გაფიცვის იგი ხარაქტერი, არა, იგი ხასიათი არა აქვს ამას. ძალიან უნებურად ვერ მუშაობ. გადიხარ, არაფერი არა გითხრა, ნუ ყველო აქ ჩვენით არის ყველაფერი, აქ თავრობას. ეხლა კი არა 2005 წლიდან არავით არის. რამე დახმარება ხაზაკის სამგზავროზე არ უკეთებია. იმისათვის, იმის მაგივრად, ოკი ბილეთი ზეწოლას უკეთებენ. შევინარჩუნეთ, საძარმო შევინარჩუნეთ, ვერი ადგენი. გაყიდენ რომელსაც უნდა ეპატრონებია ამ საძარმოცის და არაფერს ეს არ აკეთებს. ნაციონალური